Ცნობილია თბილისში ლეიბორისტების მაჟორიტარობის კანდიდატებიც. დღეს ისინი პირადად ჩავალონა თელაშულმა პარტიის ოფისში წარადგინა. გლდანი სოსო შატბერაშვილი, ნაძალადევი გიორგი გუგავა, ვაკე ლეილა გაფრინდაშვილი, სამურთალო გურამ პეტრეაშვილი, დიდუბე პაატაჯიბლაძე ჩუღურეთი, იოსებ სამხარაძე, ისანი კახაბერძაგანია, სამგორი გიორგი ბიჭაშვილი, კრწანისი კონსტანტინე გუგუშვილი, მთაწმინდა პაატაჩოხელი. ასეთია 10 რაიონში წარდგენილი კანდიდატების სია. ეს არის ის გუნდი, რომელიც არც პარტიას, არც მეგობარს, არც ოჯახს, არც თბილისს და არც საქართველოს არასოდეს არ უღალატებს. დანელების ცხოვრების პირობები დიდად არ განსხვავდება სხვა რაიონის ცხოვრებთა პირობებისაგან. ეს არის უმუშევრობა, ეს არის უსამართლობა, სასამართლოს არ ქონა ქვეყანაში და ეს გახლავთ ჯანდაცვის ხელმიუწვდომლობა. ჩვენ პირდებით დანელებს გამარჯვების შემთხვევაში, რომ მათ ინტერესებს დავიცავთ საქართველოს პარლამენტში.